გიორგი ერისთავის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სკვერში მსჯავრდებულთა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა-გაყიდვა მოეწყო. გამოფენაზე მსჯავრდებულების მიერ პენიტენციურ დაწესებულებებში დამზადებული აქსესუარები, ნახატები, ნაქარგები, ჩანთები, სამკაულები და სხვა ხელნაკეთი ნივთები იყო წარმოდგენილი. გამოფენა-გაყიდვა მსჯავრდებულთა მომზადებისა და გადამზადების ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. ორგანიზატორების ინფორმაციით, პროდუქციის რეალიზაციიდან აღებული თანხა მსჯავრდებულების პირად ანგარიშზე გადაირიცხება. ცნობისთვის მსგავსი ღონისძიებების სხვადასხვა საჯარო უწყებასა და კერძო სექტორის მხარდაჭერით მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. მსჯავრდებულთა პროფესიული მომზადების და გადამზადების ცენტრის ერთ-ერთი ფუნქცია გახლავთ მსჯავრდებულთა რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია. ამის ფარგლებში, როგორც მოგეხსენებათ, გახსნილი არის წერეთელზე მსჯავრდებულთა ხელნაკეთი ნივთების მაღაზია. გარდა ამისა, ინტენსიურად ვაწყობთ გამოფენა-გაყიდვებს. დღეს ვიმყოფებით გორში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ გორში დაგვეხმარა გორის მერი, ასევე გუბერნატორი გამოფენის ორგანიზებაში. მნიშვნელოვანია მსჯავრდებულებისთვის ეს, იმიტომ რომ მათთვის ეს დიდი მოტივაცია გახლავთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მათ ეს ხელფასის სახით ერიცხებათ. გორში გაიმართა მსჯავრდებულთა ხელნაკეთების გამოფენა. ეს გამოფენა პენიტენციური გადამზადების ცენტრისა და გორის მუნიციპალიტეტის თანადგომით და გორში დგომით განხორციელდა, რაც ძალიან საინტერესოა და სასიხარულოა, როცა მსჯავრდებულები დასაქმებულები არიან და ესეთ კარგ საქმეს აკეთებენ. ყოველთვის მივესალმებით მსგავს ღონისძიებებს. მსჯავრდებულთა პროფესიული მომზადების და გადამზადების ცენტრი სისტემატურ რეჟიმში აწყობს მსჯავრდებულთა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა-გაყიდვას. დღეს გამოფენა წარმოდგენილია ქალაქ გორში. გამოფენაზე გამოფენილი არის მსჯავრდებულთა ხელნაკეთი ნივთები, რომლებსაც ისინი ამზადებენ სხვადასხვა პენიტენციურ დაწესებულებებში. ეს პროცესი ხელს უწყობს მსჯავრდებულთა რეაბილიტაციას, რესოციალიზაციას და მათ დასაქმებას.